ტურისტების რაოდენობის დასანაცად ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ასეთი ტიპის ჟურნალი და გამოცემა არსებობდეს საქართველოში. ეს არის საკმაოდ მაღალხარისხიანი შემეცნებითი, ნოვატორული და ეს არის სავიზიტო ბარათი აქ ჩამოსული ტურისტებისთვის და არა მარტო ტურისტებისთვის, არამედ შიდა დამზონებლებისთვისაც, რომელიც ასევე შეიძლება გამოიყენონ როგორც გზამკვლევი. ყველგან ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ქალაქში არ არის პრობლემა ტურისტისთვის, ან უბრალოდ ჩასული ადამიანისთვის მოიძიოს ინფორმაცია იმ ქალაქის, იმ ქვეყნის შესახებ, არის საინტერესო ალბომები, წიგნები. ჩვენც დაახლოებით ეს იდეა გვქონდა. ამ პერიოდის განმავლობაში, რაც მე საქართველოში დაბრუნდი, ძალიან ბევრი უცხოელი მეკითხება, სად შეგვიძლია მოვძებნოთ ინგლისურენოვანი ჟურნალი, რომელშიც შეგვიძლია მივიღოთ ინფორმაცია საქართველოში რა ტურისტული ობიექტებია, საქართველოს ისტორიაზე, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებზე და მე ვფიქრობ, რომ მოდი ამას ყველაფერს შეიცავს ამ ერთ ჟურნალში.